1 octombrie, საქართველოს parlamenti შუალედური და გურჯაანის მერის რიგგარეშე არჩევნები გაიმართება. Იმ საარჩევნო უბანზე, სადაც კენჭისყრა ტრადიციული წესით ტარდება, არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად გაიარეთ მარკირების შემოწმების პროცედურა. ნაკადის მომწეს რიგებელს წარუდგინეთ საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობა ან პასპორტი. გაიკეთეთ მარკირება. Am observat că siași tăcuți guariz gasuri ugaăcete tălmoțera. Mirea registratorizgan beciți tăda tălmoțeri tămoțmebuli sărceunu biuleteni. Parulic engisris cabinăși sărceunu biuletenze, şemoxazet tăcuți sasurvelim xolot erti candidatis rigiti numeri. Gădăcetet sărceunu biuleteni, tă muatavset specialur converti. Specialuri converti muatavset sărceunu cutși. Xmis mitsema parulia. Cabinăși foto da video gadaheba agzalulia. Gahsovdet, საარჩევნო ბიულეტენი, სახელმწიფო საკუთრებაა და მისი კენჭისყრის შენობიდან გატანა დაუშვებელია. Შეგახსენებთ, რომ ხმის დათვლის პროცესის დასრულების შემდეგ ბიულეტენები გაციფრულდება. Ინტერნეტ სივრცეში შესაბამის პლატფორმაზე აითვირთება და ხელმისაწვდომი იქნება ყველა დაინტერესებული მხარისთვის. Მოდი არჩევნებზე. Შეიტანე წვლილი საარჩევნო პროცესის წარმატებით წარმართვაში. CESCO, არჩევნები საერთო საქმეა.